ვიენას City Hall-ის მიმდებარე ტერიტორიაზე ათასობით გულშემატკივარი უკვე იკრიბება. თურქუაზ კარპეტ, პირუზისფერი ხალიჩა, ანუ ევროვიზიის საერთაშორისო კონკურსის ოფიციალური გახსნის ცერემონია სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. ეს არის ტრადიციული წითელი ხალიჩის ანალოგი, თუმცა ევროვიზიის იდენტობის შესაბამისად ხალიჩა ფირუზისფერია. პირველი ოფიციალური გამოჩენა გულშემატკივრებთან ყველა მონაწილე არტისტისა და ეროვნული დელეგაციის სწორედ აქ ხდება. ეს არის სიმბოლური მომენტი, რომელიც ოფიციალურად ხსნის ევროვიზიის კვირას. ჟურნალისტური თვალსაზრისით გეტყვით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი, სადაც შესაძლებელია ევროვიზიის ყველა კონკურსანტთან ინტერვიუს ჩაწერა. მოკლედ რომ ვთქვათ, თურქუაზ კარპეტ არ არის მხოლოდ გახსნის ცერემონია, ეს არის ადგილი, სადაც ევროვიზიის ნარატივი იწყება. წელს საქართველო საერთაშორისო მუსიკალურ სცენაზე განსაკუთრებული ისტორიით ბრუნდება. ქვეყანას წარმოადგენს ჯგუფი, რომელიც უკვე ერთხელ გახდა საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული. 18 წლის შემდეგ კიდევ უფრო დიდი სცენის დასაპყრობად დაბრუნდნენ და ბზიკები სიმღერით On Replay წარადგენენ ჩვენს ქვეყანას. On Replay თანამედროვე ჟღერადობასა და ძლიერ ემოციურ გზავნილს აერთიანებს, რომლის სიმღერის ავტორი გახლავთ გიგა კუხიანიძე, ხოლო ტექსტი ეკუთვნის ლიზი ჯაფარიძეს, ქორეოგრაფია თამარ გოგორელიანს. 12 მაისს ნახევარფინალში ბზიკები კიდევ ერთხელ წარსდგებიან ევროპის წინაშე. უკვე ახალი ისტორიით, ახალი ენერგიით და თუ როგორი მოლოდინით, ამას თავად ბზიკებისგან გავიგებთ. შეგახსენებთ, რომ საქართველო ევროვიზიის სცენაზე მეექვსე ნომრად წარსდგება მაყურებლის წინაშე და გამომდინარე იქედან, რომ საქართველო საკუთარ ქვეყანას ხმას ვერ აძლევს, ახლა ერთი ხმაც კი იქნება გადამწყვეტი და ეს ხმა იქნება დამოკიდებული ემიგრანტების ჩართულობაზე. იტალიის დროით საღამოს 21 საათზე რაი უნოს პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ ადევნოთ თვალი ევროვიზიის საერთაშორისო კონკურსს. პირველი ნახევარფინალი დაიწყება 12 მაისს, სადაც საქართველო მეექვსე ნომრად წარსდგება. საქართველოს პირველი არხის ეთერში და ასევე ქართულ-იტალიური ტელეკომპანია KNTV-ს სოციალურ გვერდზე თქვენ გაეცნობით არაერთ ვიდეო ინსტრუქციას თუ როგორ დაუჭიროთ მხარი საქართველოს. KNTV-ს ერთგული პარტნიორი და მხარდამჭერია კრედო ბანკი, ქართული ბრენდი ჯორჯიანა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მაყურებლებს, დარჩით ჩვენთან, ძალიან მალე შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ ინტერვიუს ბზიკებთან.